რომ კალაძე გამოსულიყო ამ წინა საარჩევნო ფრონტზე. Inga imediat razet cu un sau brute, chla. Es imediat și etgeba scoada scoa componente sagan. Radcva unda, zaliam nișnolovania, candidatis ratingi, candidatis mimart tamuki de buleba, sa zoga do bism hridan, a se zaliam nișnolovania, partia, hardam ce rebida, a se șemdeg. Es ertis gamoklebit, zaliam htulik nebamitom, es complexul ratari, zaliam nișnolovani. Tu ratom și irci ca și cala ze megami cirde pe hamaze sau bari, da ce-mi tauze vi sau brume ficrop aricne vasori de la mazi, albat ce mi tana gundele bitu i sau bre pentru rato i coi scada scotile. Am de tot ce tot ce ce mi a zis tu ga interesat ti mitom rom gundi scoila ze gavleniani ministri, scoila ze zoniani politicurat figura tavrobashi romlis imedadat me se me ce nebarom gadis dres cartulioți. Me rodesa zoriata storme cels ikna gada scotile va mirebuli რომ energeticis მიმართულება ჩამბარებოდა, ეს არის ეს იყო ძალიან რთული, ძალიან მნიშვნელოვანი დარგია ჩვენი ქვეყნისთვის, ზოგადად ეკონომიკურ განვითარებასთან პირდაპირ კავშირშია ქვეყნის ენერგეტიკული განვითარება და აი გულწრფელად ვამბობ, ჩვენ ბოლო 5 წლის განმავლობაში მართლა ძალიან მნიშვნელოვანი მასშტაბური გრანდიოზული პროექტები განვახორციელეთ, ეს არის გენერაციის წყაროები, ელექტროგადამცემი ხაზები, ეს არის გაზიფიცირება, ეს არის უშუქო სოფლები, რომელიც ყველაზე დიდი პრობლემა იყო და 20 მერტე საუკუნეში 32 უშუქო სოფელი იყო საქართველოში, სადაც 20-25 წლის განმავლობაში ადამიანებს ელექტროენერგია არ მიეწოდებოდათ. Ძალიან ბევრი მნიშვნელოვანი პროექტები განვახორციელეთ და შეიძლება და მე მჯერა და დარწმუნებული ვარ, რომ ზუსტად ამ მიდგომებით იქნა ეს გადაწყვეტილება მიღებული ჩვენი გუნდის მხრიდან და ეს გადაწყვეტილება მიიღო პრემიერ-მინისტრმა ბატონმა გიორგი კვირიკაშვილმა, გუნდის ლიდერმა. Ანუ ეს იყო გიორგი კვირიკაშვილის გადაწყვეტება, ეს ძალიან საინტერესოა, ზოგადად ვის ეკუთვნოდა იდეა. Ანუ გიორგი კვირიკაშვილის დაუშვათ ბიძინა ივანიშვილის თუ თქვენ თავადვე გამოთქვით ამის სურვილი და